თელავის რეკონსტრუქციის პროცესმა შესაძლოა ერეკლე მეორის მუზეუმის შენობის ისტორიულ იერსახე შეცვალოს. თელავის ისტორიული მუზეუმის ყოფილი ხელმძღვანელი ქალაქის რეაბილიტაციისთვის შემუშავებულ პროექტს არ ეთანხმება და ნიკოლოზ ვაჩაიშვილს ქალაქის ისტორიულ ეთნოგრაფიული მუზეუმის შენობების იერსახის დამახინჯებაში ადანაშაულებს. Თელავის მუზეუმის ყოფილმა დირექტორმა ნიკოლოზ ვაჩეიშვილის წინააღმდეგ შესაძლოა სარჩელი შეიტანოს. თენგიზ ალდამაძე ერეკლე მეორის სასახლეში არსებული შენობების იერსახის შენარჩუნებას ითხოვს. ერეკლეს ქართული მან არაფერი არ იქნება. დაიგე, ეხლა გამოდის რომ ამას იღებენ ქართულს და გთავაზობენ იმ დაუტროვსკი პანძეს როგორ განშებული ბრენდი. შენობა არის უნიკალური, მემორიალურიც არის. Ეხლა ვაჩეიშვილი სადღაც ინტერვიუში წერს რომ ავარიული რა ავარიული შეავარიული დაასაბუთოს. თავის მხრივ თელავის ისტორიული მუზეუმის ამჟამინდელი ხელმძღვანელი გურა მურჩუხიშვილი ალდამაძის ბრალდებას უსაფუძვლოს უწოდებს და თელავის რეაბილიტაციის პროცესში თანამედროვე შტრიხების შეტანას იზიარებს. რა კი თელავისში კეთება ასეთი ლამაზი რესტავრაცია ქალაქის, ასეთი რეაბილიტაცია კეთება, რომელიც უნდა მოიზიდოს დიდი რაოდენობით უცხოელი ტურისტი, რა თქმა უნდა იმ ადგილმონება უნდა დააკმაყოფილოს კიდევ თანამედროვე შენობებმა აი ამ ისტორიულის გვერდით. ვინაიდან აი გაკეთდა ექსპოზიცია საგამოფენო დარბაზები, ეს უნდა თანამედროვეთ იყოს გაკეთებული და მიმეორება ის ყოფილი შენობა, რაც თქვენზეთ ახლა საერთოდ ვერ დააკმაყოფილებთ მაგას. კულტურული მემკვიდრეობის სააგენტო კრიტიკის შემთხვევაში პროექტში ცვლილებების შეტანას არ გამორიცხავს. ეს პროექტი არის აბსოლუტურად თავის მიმდინარეობის მიზნით. Убралось коррекции на фазе сгромарებაში განიცდის კორექტირება სპეციალისტების მხრიდან. დაახლოებით ერთ კვირაში ცნობილი გახდება ტენდერში გამარჯვებული კომპანია, რომელიც მსოფლიო ბანკის დაფინანსებით მუზეუმის რეაბილიტაციას განახორციელებს.